გამარჯობა. მე ვარ დიანა გომარელი და ამ ვიდეოში ვისაუბრებთ პირადი ისტორიის შექმნაზე. მოდით ჯერ გავაკეთოთ, რა თქვინდა ჩვენი პირადი ისტორია ბიზნესის მართვისას. მაგრამ მანამდე ვიტყვი, თუ რა არის საერთოდ ბიზნესი ორიფლეიმში. საინტერესოა, თუმცა ორიფლეიმის ბიზნესი შეიძლება ჩატიონ მხოლოდ სამ წინადადებაში. პირველი, ვისწავლო, მეორე, ვასწავლო, მესამე, ვასწავლო როგორ ვასწავლო. ხედავთ როგორი მარტივია. პრინციპში ჩვენ ვქმნით საქონელ ბრუნვას კომპანიისთვის და ვქმნით ამას იმ ორგანიზაციასთან ერთად, რომელსაც ვაარსებთ. ვინ არის ეს ორგანიზაცია? ეს არის ჩვენი თანამოაზრეები, ვინც ასევე ჩვენთან ერთად ქმნის საქონელ ბრუნვას კომპანიისთვის. და იმისათვის, რომ მოიძიო შენი თანამოაზრეები და ერთიანად იმოქმედოთ, არის ძალიან ეფექტური შენი პირადი ისტორიის შექმნა. იმიტომ რომ არაფერი არ არის ისეთი სამოტივაციო, როგორც შენი პირადი ისტორია. შენი პირადი ისტორია უნდა იყოს, რაც შეიძლება უფრო მოკლე, ერთი ან ორ წუთიანი. და ამ პირადი ისტორიაში უნდა იყოს გაცემული პასუხები რამდენიმე კითხვაზე. პირველი, ვინ ვარ მე? როგორ შევიტყვე ორიფლეიმის შესახებ? რატომ გადავწყვიტე დარეგისტრირებულიყავი ორიფლეიმში და რა მომწონს ორიფლეიმში ყველაზე მეტად? მაშასე დავალება. აიღეთ თქვენი გაჯეტი, ჩართეთ კამერა, დაჯექით და ჩაწერეთ მოკლე ერთ ან ორ წუთიანი ვიდეო, სადაც თქვენ მოყვებით, ვიხართ თქვენ, როგორ შეიტყვეთ ორიფლეიმის შესახებ, რატომ გადაწყვიტეთ ორიფლეიმში დარეგისტრირება და რატომ მოგწონთ ორიფლეიმი. მაგალითად, გამარჯობა, მე ვარ დიანა გომარელი. კომპანია ორიფლეიმში მოღვაწეობ უკვე 21 წელიწადია. სულ ადრე, 1999 წელს, მაშინ როდესაც მე ვიყავი მასწავლებელი, ერთ-ერთი მოსწავლის დედამ შემომთავაზა ორიფლეიმის კატალოგის დათვალიერება. კატალოგი ისე ძალიან მომეწონა, რომ მაშინვე შეუკვეთე რამდენიმე პროდუქტი. თუმცა აღმოჩნდა, რომ ამ კატალოგის დათვალიერება მანიჭებდა უდიდეს სიამოვნებას და მოხდა ისე, რომ ამ დათვალიერებაში შევისწავლე პროდუქტების შესახებ ინფორმაცია. შემდეგ ამ ინფორმაციას უბრალოდ გავცემდი სხვას და ამ ყველაფერმა გამოიგო შედეგი და მე მივიღებ პირველი შეკვეთები. შემოსავალმა კი დავაფიქრა, რომ მე მთლიანად ორიფლეიმში განმოსულიყავი და აქ მემართა ჩემი ბიზნესი. ანუ ჩემი პირველი ინტერესი გადაიზარდა ბიზნესით დაინტერესება. აქვე მინდა გავამახვილო ყურადღება ძალიან მნიშვნელოვან მომენტზე. იქიდან გამომდინარე, რომ კატალოგი გამოდის სამ კვირაში ერთხელ და კომპანია მუდმივად გვთავაზობს როგორც პროდუქტების, ასე ბიზნეს სიახლეებს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მუდმივად ვიყოთ ამ სიახლეების საქმის ფულში. ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხშირად შევიდეთ ოფიციალურ საიტზე, ასევე ოფიციალურ Facebook, Instagram გვერდზე, იმისათვის, რომ ვიყოთ მუდმივად იმ სიახლეების საქმის კურში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქონდეს მჭიდრო კონტაქტი ჩვენს სპონსორებთან, ლიდერებთან, იმისათვის, რომ ასევე ვიცოდეთ ზუსტად, როგორ წარმოადგინოთ ესა თუ ის პროდუქტი თუ შესაძლებლობა. მაშასე, დაჯექით კამერასთან, გადაიღეთ ერთ ან ორ წუთიანი თქვენი ისტორია ორიფლეიმზე და შემდეგ ეს ვიდეო ჩანაწერი გადაუგზავნეთ დღეში მინიმუმ 3 ახლობელს და ასევე მოუყევით მინიმუმ 3 თქვენ ახლობელს.